მოგესალმებით. აი გრძელდება ჩვენი სტრიმების სერია Canon-თან ერთად. და აი სანდრო არის დღეს ჩვენთან ერთად, რომელიც დაგვეხმარა აი ამ ჯადოსნური კამერის მოპოვებაში ცოტა ხნით. საღამოს მშვიდობისა, დიდი მადლობა ყველას, ვინც შემოგვიერთდით დღეს საღამოს, მე მგონი საინტერესო პრეზენტაცია იქნება, ვინც ჩვენს წინა სტრიმს უყურა, ალბათ გახსოვთ, რომ კახამ დეტალურად ილაპარაკა Eos R კამერის შესახებ, მისი უპირატესობები, რატომ მოწონს, რატომ გადავიდა ამ კამერაზე და მაშინვე დავაანონსეთ ორი ახალი ფოტოაპარატის, Eos R5 და R6-ის გამოსვლის შესახებ და შეგპირდით, რომ შემდეგ სტრიმში ამ კამერებს განვიხილავდით უფრო დეტალურად. მინდა სიამოვნებით და სიამაყით მოგახსენოთ, რომ პირველი Eos R5 კამერა საქართველოშია, პირველი დემო კამერა ამიერკავკასიაში, რომელიც ჩვენ საყვარელ და მეგობარ ფოტოგრაფს კახამშვიდობაძეს ჩავაბარეთ, რომელმაც დატესტა როგორც ვიდეო, ასევე ფოტო რეჟიმში და იმედია ბევრ საინტერესო სიახლეს გვეტყვის. კახა, დიდი მადლობა, გადმოგცემ სიტყვას და დიდი სიამოვნებით მოგისმენთ. დღეს კიდე ისევ ჩაგვერთვება ჩვენი მეგობარი Canon-დან, რომელიც არის Canon-ის ტექნიკური სპეციალისტი. Hello friends. Thank you that you are joining our stream. I'm always very happy to join you for discussions because it was always very good. Yeah. And I love the country. But unfortunately, I'm in Vienna now. Yes, but I think that we have a chance that you will visit Georgia and we will come to Austria also. So today I will have a short presentation and my experience, and then you will have a time to talk a little bit more technical specification of the Eos R5. Thank you very much. დღეს ცოტა ხანში მე მინდა გაგიზიაროთ დღეს ჩემი ის ხანმოკლე გამოცდილება, რაც R5-ით მაქვს მინიჭებული და ეხლა ვნახოთ მოკლე ვიდეო და მერე დავიწყებ უკვე პრეზენტაციას. Canon, delighting you always. ასე მე ვარ საქართველოში და ამიერკავკასიაში პირველი და ამისთვის დიდი მადლობა, ვისაც ხელში ხვდა R5-ის გატესტვის შესაძლებლობა. ეს ყველაფერი არის Canon საქართველოს და პირადად სანდროს დამსახურება. მინდა გაგიზიაროთ, რომ კამერა ძალიან მომეწონა პირველ რიგში. აქვს, რა თქმა უნდა, რაღაც ესე ვთქვათ მინუსები, თუმცა იმდენად დიდი პლუსები აქვს. მე როგორც Canon-ის მოყვარული, ალბათ აუცილებლად გადავალ R5-ზე. მინდა დავიწყო იმით, რომ როგორც მაშინ ვიდეოში აღვნიშნე, unboxing-ის დროს პირველი რაც ხელში მოხდა, ეს არის ერგონომიკა ერთთან შედარებით ცოტა უფრო გაზრდილია, ცოტა უფრო დიდია და ხელში ცოტა უფრო კარგად ზის, აი მთლიანი ხელი ჩანს. ჯდება, ჩემი ხელი ახლა ზოგს თუ უფრო დიდი ხელი აქვს, შეიძლება ისე კომფორტულად არ იგრძნოთ, მაგრამ ჩემი ხელი ძალიან კომფორტულად არის. პლუს ამას ეს touch bar-ი, რომელიც აქ ქონდა შესაბამისად გაქრა და ესეც ძალიან კარგია. მონიტორი არის ცოტა უფრო დიდი, მაგრამ ჩავრთავ კამერას. მონიტორი არის ცოტა უფრო დიდი, ვიდრე R სერიას აქვს. ესეც ძალიან სასიამოვნოა. თან მე მგონი ხარისხიც თვითონ მონიტორის ცოტა უფრო კარგია. კიდევ მომეწონა ის, რომ დაუბრუნდნენ ამ 5D სერიის ღილაკებს, ესეც რადგან მიჩვეულები ვიყავით კენონისტები, ამ ყველაფერს აღარ გადაგვაჩვიეს. ნუ ეს ერთგვარად ზედაპირულად რაც პირველად მომეწონა და კიდევ მომეწონა ძალიან viewfinder-ი, რომელიც
ერისგანაც ოდნავ განსხვავდება და ხარისხობრივად შიგნით გამოსახულებას ცოტა უფრო უკეთესად ვხედავთ. მოდით ახლა მთავარზე გადავალ. ეს კამერა სიმართლე გითხრათ ვერ გავტესტებ ბოლომდე ისე კარგად როგორც მინდოდა, იმიტომ რომ რაღაც დაახლოებით 1 კვირა რაც ხელში მიჭირავს და ყველა სიტუაციაში რა თქმა უნდა ვერ გამოვცადე, იმიტომ რომ ფოტოსაც ბევრი რეჟიმები აქვს, ვიდეოსაც ბევრი რეჟიმები აქვს და იმისთვის რომ ნახო რამდენად კარგია ესა თუ ის ფუნქცია, ცოტა მეტი დრო არის საჭირო და პრეზენტაციას რომელსაც ვაპირებთ ოქტომბრის დასაწყისში და რომელსაც იმედია შეძლებთ რომ დაესწროთ, იქ ცოტა უფრო მეტად და დეტალურად მოვყვები იმ გამოცდილებას და იმ შედეგებს, რასაც ტესტებში მივახცევ. მინდა აღვნიშნო, რომ ამის 8K ვიდეოს მიმართულებით 8K გამოყენებადი არის და ძალიან კარგად გამოყენებადია. ოღონდ, რა თქმა უნდა, იმ თავისი შეზღუდვებით, რაც აქვს overheatings, თუმცა მე სიმართლე გითხრათ, ცოტა უფრო ნაკლებ სამუშაო დროს ველოდებოდი. მაგალითად, გნებავთ 8K-ს გადაღების დროს ან 4K HQ-ს დროს, ვიდრე რეალურად შემხრა, ანუ გაცილებით უფრო დიდხანს მეყო ის overheating-ის პრობლემა, ვიდრე ველოდებოდი. გამოცადე კამერა ასევე ფოტომიმართულებით, განსაკუთრებით ავტოფოკუსს მივაქციე ყურადღება, გადავიღეთ ფეხბურთი, ანუ თან ფეხბურთის გადაღება ცოტა რთულია, სადაც ავტოფოკუსი ძალიან კარგად აჩენს თავს, კარგია თუ ცუდია, ასევე human eye tracking-ი რაცა რამოდენიმე სირბილი გადავიღე, ვინც დარბოდა და ვარჯიშობდა და გაჩვენებთ თუ როგორ მოყვა. გადავიღე ასევე რამ ვიდეოში გადავიღე რამოდენიმე slow motion-ი, გადავიღე სტუდიაში რამოდენიმე პორტრეტი. მაგასაც გაჩვენებთ, ოღონდ ძირითადად გამოვიყენე იმ სიტუაციებში და ის რეჟიმები დავაყენე, რაც მე მომცემდა, ესე ვთქვათ, საუკეთესო ან კარგ შედეგს და არ დამიწყე გატესტვა ჯერჯერობით, ანუ ტესტები მაქვს გაკეთებული, მაგრამ ანუ შედეგი რა მივიღე ამ ტესტებიდან. დღეს მაგას ვერ განახებთ და პრეზენტაციაზე უკვე გაჩვენებთ. ანუ დავუშვათ ძალიან ჩავარდნილი ექსპოზიციიდან როგორ ამოდის, ან ძალიან გადანათებული როგორ სწორდება და ნორმალურ ექსპოზიციამდე როგორ დადის. ერთი წუთით წერენ რომ ხმა ჩაუვარდა, შმაგი ხმა ჩავარდა მართლა? ხმა არისო, მადლობა ლაშა, იმედია ეს ხმის პრობლემა არ გვექნება. ასევე ვცადე ცხოველებზე, ან რამოდენიმე კადრი ვნახე როგორ იყო animal eye როგორ მუშაობდა. მოდით გადავალ უკვე პირდაპირ მაგალითებზე. პირველი სადაც გავტესტეთ ეს კამერა, პირველი რაც გავაკეთე, ესაა წავედი გადავიღე სპორტი. მართალია ეს კამერა არ არის სპორტული კამერა, ანუ არ პოზიციონირებს როგორც სპორტული კამერა, მაგრამ მაინც ავტოფოკუსის მხრივ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო იყო. მივეცი საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე კარგ ფოტოგრაფს ხელში, ალბათ საუკეთესო ფოტოგრაფი არის ამ მიმართულებით, სპორტული მიმართულებით და სხვები არ მიწყენთ, იმედია. თამუნა ულუმბეგაშვილს მან გასცადა რადგან მიჩვეული არის სარკულ კამერას ცოტა დისკომფორტი ქონდა viewfinder-ში ყურების დროს, როდესაც იღებდა გამოსახულება წამის მიასედით ოდნავ შეშტება, ანუ ამაზე დაიწუნა, თუმცა ავტოფოკუსის მხრივ ძალიან დიდი კმაყოფილება გამოთქვა და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი მიჩვევადი არის, რომ მიეჩვევა ადამიანი თუ როგორ მუშაობს არასარკული კამერის viewfinder-ი. აქაც ორი ოფცია არსებობს. ერთია, როდესაც მექანიკური შათერია და მაშინ გამოსახულება ოდნავ წამის მეასედით ოდნავ შეშტება და ზოგჯერ ეს საკმარისია იმისთვის, რომ კადრიდან გავიდეს ბურთიან ადამიანი და არსებობს კიდე ელექტრონული შათერი, სადაც 20 FPS-ი არის. იქ უბრალოდ შათერის ხმა არ გესმის და ამასაც მიჩვევა ჭირდება იმისთვის, რომ მიხვდე როდის იღებს კამერა. ერთადერთი პატარა blackout-ი არის და მერე დაახლოებით 20 frames იწერს და ამ დროს live მოძრაობა
ჩვეულებრივად ჩანს. ასევე გატესტა ძალიან კარგმა ფოტოგრაფმა სპორტულმა გიორგი არჯევანიძემ კამერა და ის კიდევ უფრო კმაყოფილი დარჩა როგორც მივხვდი საბოლოო ჯამში, რადგან გამოაქვეყნეს საბურთალოს გვერდზე რამოდენიმე ფოტო, რომელიც გადაიღო ამ კამერით. მოდით გაჩვენებთ ფოტოებს. ეს არის ეხლავე ჩავრთავ. ეს არის ბათუმის დინამოსთან გადაღებული რამოდენიმე ფოტო. ბათუმის დინამო თბილისის დინამო იყო. ეს უკვე საბურთალოს თამაშია. შეგიძლიათ ნახოთ, ფოკუსი არის ძალიან კარგი რა. მართლა შთამბეჭდავი გამოვიდა ძალიან. 45 მეგაპიქსელიდან ამოჭრა ძალიან კარგად გამოდის, რაც დიდი რო არის ზომაში, შესაბამისად კროპირების დროს პრობლემა ნაკლები გაქვს და ხარისხი საკმაოდ მაღალი რჩება ისევ. აი ფოტოები, სადაც ეს მე ვცადე, მე არა ვარ სპორტული ფოტოგრაფი და შესაბამისად ჩემი კადრები ისეთი კარგი არ არის, როგორც გიორგი მან თამუნამ გადაიღეს. ასევე გაჩვენებთ ეხლავე სერიას, სპორტულ სერიას, სადაც მიყოლებით არის რამოდენიმე კადრი, მაგალითად 5-6 კადრი მიყოლებული. და ყველა კადრში ფოკუსი ძალიან კარგად არის დაფიქსირებული, აი თუნდაც აი არ გარბის ფოკუსი და ძალიან კაია. სერიულისთვის გაჩვენებთ კიდე მაგალითად წამით აქ შევალ 84 კადრი გადავიღე მიყოლებით, აი გაჩვენებთ ახლა 84 კადრიდან რაც გადავიღე, ალბათ რო დავთვალე დაახლოებით 3 იყო რბილი ფოკუსი. აქაც ტრეკინგი მაქვს ჩართული, რომელიც თვალს მოსდევს და აი 83-4 კადრია და სულ რაღაც 3 კადრი იყო ისეთი, სადაც ფოკუსი არის შედარებით რბილი. დანარჩენი მთელი სერია ძალიან მკვეთრი იყო სერვო რეჟიმში. ეს გავტესტე მექანიკური შათერი, გამოვყევი ბოლო კადრები. წამით გაჩვენებთ. ოტელი 84 კადრი. ყველა კადრი არის ფოკუსში და ძალიან კარგად იმუშავა ამ შემთხვევაში. ეხლა გაჩვენებთ კიდე ანუ იგივე სირბილიდან ეხლა მაგალითად, როდესაც უკვე ორი ადამიანი მორბოდა, წინ აქ იყო მომენტი, როდესაც გადავიდა, ანუ აქ არ გამიტრეკავს და ავტომატზე გაუშვი, რომ თვითონ აერჩია თუ რომელ თვალს, რომელ ადამიანს გამოყვებოდა. აქ იყო მომენტი, როდესაც გადახტა ჯერ ერთ ადამიანზე, რომელიც ცოტა უფრო წინ იყო და როგორც ჩანს, ან თვალი უფრო კარგად აღიქვა და მერე ისევ დაბრუნდა უკან. ან მაგალითად აი აქ იყო მომენტი, როდესაც აი მეგონი ეს კადრი არის, ხო მარცხენა ფოკუსიდან გავიდა და რატომღაც მარჯვენაზე აირჩია თვალის ფოკუსი, თუმცა გამოსახულება აი ძალიან კარგი გამოვიდა. აქაც 2 და 8 მქონდა დიაფრაგმა, აქ უკვე დაბრუნებული არის მარცხენა მორაგბის, როგორც ჩანს მორაგბე ვარჯიშობდა მაგის თვალზე. ასევე გამოყვა კამერა საკმაოდ კარგად ძაღლს, აქ უბრალოდ ერთი მაგალითი მაქვს ეხლა. ან მთელი ძაღლის მოძრაობა, რაც იმოძრავა,
ფოკუსი არის ფაქტიურად ყველგან, გარე ვინჩესტერიდან მიწევს მუშაობა. ამაზე ფერენციც ავტოფოკუსზე ცოტა უფრო მეცი ლაპარაკებს. ეს ერთ-ერთი მთავარი თემა იყო, მე რო კითხვა დავსვი, რაზეც გინდათ რომ აქცენტი გავაკეთოთ და ავტოფოკუსი იყო ერთ-ერთი მთავარი. ავტოფოკუსით მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ. თუმცა ცოტა მეტის გატესტვა არის ახლა საჭირო. მეტი მაგალითად როგორ მუშაობს ავტოფოკუსით ცოტა უფრო დაბალი შუქის პირობებში და ასე შემდეგ. მეორე რაც მომეწონა ამ კამერაში და უდავოა ეს არის სტაბილიზაციის სისტემა უკვე ვიდეოს შემთხვევაში. მე გადავიღე, გაჩვენებთ ახლავე, გადავიღე რამოდენიმე ტესტი და გარდა ტესტისა ასევე ვცადე როგორ იმუშავებდა ეს კამერა უკვე რეალურ გადაღებაზე და გადავიღე ერთ-ერთი სამშენებლო კომპანიის პატარა ვიდეო რგოლი, სადაც ვიმუშავე ხელით და ყოველგვარი სლაიდერის გარეშე. არც რონინი მქონდა და არც სლაიდერი, რაღაც ისე მოხდა, რომ მომიწია ხელით გადაღება, აი გაჩვენებთ ახლა ვიდეოს და ეს ამოჭრილი კადრებია, სრული ვიდეო არ არის, მაგრამ თავიდან ბოლომდე მოძრაობა არის გაკეთებული ხელით და ამით ვცადე გამეტესტა თუ რამდენად კარგი სტაბილიზაციის სისტემა აქვს თუ არა აქვს R5-ს და მე ძალიან მომეწონა, ნახეთ ახლა თქვენს. იმედია სტრიმი არ ჭედავს და თქვენ შეძლებთ ამის ნახვას ბოლომდე გაჭედვის გარეშე, მაგრამ თუ ჭედავს ამ ვიდეოს შეიძლება ნანახიც გაქვთ უკვე, მაგრამ მე ცალკე ავტვირთავ კიდე რომ უფრო კარგად და დეტალურად მოახერხოთ ამის დათვალიერება. აი ესეთი მოძრაობები გამოვიდა ხელით და მე საკმაოდ კმაყოფილი ვარ. გარდა ამისა გაჩვენებთ კიდე 1 წუთის განმავლობაში უბრალოდ მეჭირა კამერა ხელში 70-200 მქონდა დაყენებული ზეთ. მეჭირა ეს ხელში და აი შედეგი შეგიძლიათ ნახოთ. 1 წუთის განმავლობაში 200 მმ-ზე ყოველგვარი საყრდენის გარეშე კამერა მიჭირავს დაახლოებით აი ესეთ პოზიციაში, ანუ ჩემი ხელები იყო ჩემივე კამერის საყრდენი და აი ესე 1 წუთის განმავლობაში ესეთი სტაბილიზაცია მივიღე. ამ შემთხვევაში სტაბილიზაცია ჩართულია როგორც კამერაზე, ასევე ლინზაზე, თუკი მე ავიღე და ლინზაზე გამოვხდე სტაბილიზაცია და მაგასაც გაჩვენებთ ახლა ეს იცით რომ R5 და R6 Canon-ის პირველი მოდელებია, სადაც ჩაიდო სტაბილიზაციის სისტემა და მე ძალიან კმაყოფილი ვარ. მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ჯამში ზოგიერთ ლინზასთან ერთად გამოდის 8 ნაბიჯიანი სტაბილიზაცია. ოღონდ მანდაც გარკვეული შეზღუდვები აქვს, იმიტომ რომ ყველა ლინზაზე და ყველა ლინზასთან ერთად არ არის ეგრე, რომელსაც აქვს სტაბილიზაცია და არც ყველა ფოკუსურ მანძილზე. აი გავუშვებ ეხა ვიდეოს. იმედია ხმა ისმის, იმიტომ რომ მე არ მესმის. აქ ვამბობ, რომ რონინესზე დავაყენეთ R5 და გავტესტე როგორც რონინესზე, ასევე რონინესის გარეშე. პირველი რაც იყო და არ მოგვეწონა, ესე ვთქვათ, მე და ლაშა ჩემი მეგობარი, რომელიც დამეხმარა რონინით გადაღებაში, იყო რომ ის კაბელი, Type-C კაბელი, რომელიც უერთდება რონინიდან კამერას, ცოტა უშლის მონიტორს, რომ შეტრიალდ გადატრიალდეს ბოლომდე. თუმცა მე მგონი ეგ პრობლემა არა, თუ კი ძალიან საჭირო არის მონიტორის ეგრე მოტრიალება, მაშინ ალბათ შესაძლებელია მოხსნა ამ Type-C კაბელის და მონიტორის შემოტრიალება. ეხლა ეს არის გადაღებული რონინ S-ზე დგას კამერა და სიარული არის საშუალო, არც სირბილი არის და
არც ნელა დავდივართ, ესე საშუალოდ დავდივართ. Oni ცოტა სტრიმი გვიჭედავს და კი, ჩემთან კარგად უკრავს. რატომაც გამოსახულება ჭედავს. პირველი იყო, როდესაც დიჯიტალ სტაბილიზაცია გამორთული იყო კამერაში. მეორე არის ჩართული, როდესაც დიჯიტალ სტაბილიზაცია ის კიდევ უფრო მეტად მყარია და კიდევ უფრო კარგად მოძრაობს კამერა. ამ შემთხვევაში სუოდნავ იკროპება. აქაც გამოყენებული 35 მმ-იანი მეორე ვერსია სტაბილიზაციის გარეშე. ხოლო ეს მესამე კადრი, რომელიც გადავიღეთ, ეს არის უკვე კადრი, რომელიც იგივე კადრი, ოღონდ ხელში გვიჭირავს კამერა და ისევ მოძრაობთ, რა თქმა უნდა, ნაბიჯები გაცილებით უფრო იგრძნობა, თუმცა მაინც სტაბილური გამოსახულება გამოდის. შემდეგი საკითხი, ანუ სტაბილიზაცია არის R5-ში ერთ-ერთი ის ესე ვთქვათ ფუნქცია, რომელიც ძალიან კარგად გააკეთა Canon-მა და აი ამ შემთხვევაში მაგალითად ალბათ გამოსახულებას ისევ ვერ ვხედავთ, ხო, შმაგი? რატომღაც გამოსახულება ჭედავს, აპატიეთ და ბოდიშს გიხდით, თუმცა ამ ფუტიჩებს ავტვირთავ მე ჩემს YouTube გვერდზე. სტაბილიზაცია არის ის სისტემა, რომელიც Canon-ს მართლა ძალიან კარგად გამოუვიდა ამ ახალ აპარატებში, R6-იც ალბათ შესაბამისი არის, აქედან გამომდინარე ვსაუბრობ. შემდეგი რაც მომეწონა, ოღონდ აქაც მომეწონა ძალიან კარგი გამოსახულება აქვს 4K slow motion-ს, მაგრამ არ მომეწონა ის შეზღუდვები, რაც აქვს. მე გავტესტე slow motion-ი overheating-ზე და ესეთი შედეგი მივიღე. 7 წუთს ნახევარში კამერა ავტომატურად ითიშება, ანუ რეკი ითიშება და არა კამერა ბოდიში. მერე შეგიძლიათ გაუშვათ შემდეგ 7 წუთს ნახევარზე, მეორე 7 წუთს ნახევარსაც ჩაიწერს და შემდეგ უკვე დაახლოებით 3 წუთი არის ის დრო, ანუ ჯამში 18 წუთამდე გამომივიდა, სანამ კამერა გაითიშებოდა. მეორე რეკზე რო გაუშვი, სადღაც შუაში გამოჩნდა ეს overheating-ის ნიშანი. კამერა დავასვენე 10 წუთი, ზუსტად მერე ჩავრთე, ისევ გაუშვი რეკზე და ჩაწერა ისევ 7 წუთს ნახევარში და ოღონდ overheating-ის ნიშანი ციმციმებდა, მალევე დაიწყო ციმციმი. თუმცა კამერა 7 წუთს ნახევრის მერე გაითიშა, მერე 10 წუთის დასვენების მერე იგივე მოხდა და მერე უკვე აღარ გავაგრძელე. მერე სხვანაირად გავტესტე, ანუ გავტესტე ისე როგორც რეალურად შეიძლება გამოიყენო slow motion-ზე ეს კამერა. ანუ დავიწყე რეკსტოპების გაკეთება და ამ შემთხვევაში ეს რეკსტოპი თუ პირველ შემთხვევაში სულ 17 წუთი იყო სამუშაო დრო, გაიზარდა დაახლოებით საათი და 20 წუთამდე, როდესაც რეკს ვუშვებდი 15 წამიანს, მერე ვაჩერებდი ერთი 30 წამით ან 20 წამით, ანუ თითქოს სხვა ფრეიმზე გადავდივარ და ესე სხვა შოტზე გადავდივარ, ესე ჯამში მივედი დაახლოებით საათი და 20 წუთი ბოლომდე არ იყო, მაგრამ ნუ არც ბევრი აკლდა. ერთი ის არის, რომ ამ დროს როდესაც overheating-ი იყო მაგალითად მეორე რეკის მერე, ანუ ის 3 წუთი რო იყო დარჩენილი, ესეთი ტესტიც გავაკეთე, ორჯერ გავუშვი 7.5-იან რეკზე და ის overheating-ის დროს გადავრთე და შევცვალე ფორმატი, გადავედი 4K-ზე, 25p-ში და იქ უკვე ჩვეულებრივად გააგრძელა გადაღება და ეს overheating-ის ნიშანი რაც სიგნალი რაც ციმციმებს, ძალიან მალევე გაქრა. ასე რომ, როდესაც შესაძლებელია მოძრაობა აი ამ ორ ფორმატ შორის, თუმცა 50p-ს ან 8K-ს ან 4K HQ-ს უკვე ვეღარ გამოიყენებთ, როგორც კი overheating-ი არის ჩართული. კიდე 8K-ს გავტესტე, 8K-საც და 4K-საც დაახლოებით ერთი და იგივე შედეგი აქვს. 4K ცოტა უფრო დიდხანს HQ-ს გულისხმობ. ცოტა უფრო დიდხანს ძლებს, რაღაც 5 წუთით უფრო ადრე, თუმცა რეალურ გადაღებაზე შესაძლებელია კამერის დასვენება, არ გულისხმობ events ქორწილს ან რამე მსგავსი ტიპის გადაღებას, იქ 4K HQ ალბათ არავის ჭირდება, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმეა.
და 8 კაც შემთხვევაშიც და 4 კაც შემთხვევაშიც გამოყენებადია, თუმცა ძალიან დაგეგმილი გადაღება უნდა იყოს იმისთვის, რომ გამოიყენო ეს ოფციები. 8 კა არის ძალიან კარგი, მართლა 8 კა რო იყოს და გადაღების შესაძლებლობა იყოს მინიმუმ 9 საათი, ალბათ ყველა სხვა კამერა, რომელიც არის 10-12000-ის ფარგლებში, ჩაიძირებოდა, მაგრამ აი ალბათ მარკეტინგული სვლა არის, იმიტომ რომ არ ჩაძირონ თავისი ვიდეო კამერები. 8K გამოყენებადია, იმიტომ რომ მაგალითად 3 სხვადასხვა კადრს გაძლევს, როდესაც Full HD-ში გადაიტან, იმიტომ რომ შეგიძლიათ სახიდან გადავიღეთ ტესტი, სადაც ნაჩვენებია ან სახე არის და მე გამოდივარ წელამდე და ძალიან ისე რომ ხარისხი არ იკარგება. Slow motion-ზე დავი შევეცდები გავუშვა slow motion-ი 100 კადრი წამში. რა თქმა უნდა, აბაშმაგი ცადოთ იქნებ გავიდეს. რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა რომ ყოფილიყო 4K-ში 180 მაგალითად, მაგრამ როგორც ვიცი, აპდეიტი იქნება მალე, რომელიც Full HD-ში მოგცემს 180-კაც, ჯერჯერობით Full HD-ში მხოლოდ 50 FPS-ი არის. აი, ჭედავს გამოსახულება რატომღაც. ასევე ჩემი მეგობარი ლექსო გაჩვენებთ, ანუ სტუდიაში გადავიღე, აქაც მონაცემები არის. რაზე გადავიღე, აი All-Air ISO 800, 2.8 დიაფრაგმა 1.200 და სილოქში, რომელსაც მე უბრალოდ პრესეტი დავადეთ. გავუშვას შემაგი. წადოთ. გავიდეთ, ესეც slow motion-ია. 100 კადრი წამში slow motion-ში აღსანიშნავია ასევე რომ ავტოფოკუსი აქვს და ძალიან საკმაოდ სწრაფია, ალბათ შეამჩნევდით, ძალიან მალე გადავიდა ფურსლის ჩამოსვლიდან სახეზე. მაგრამ ჭედავს. აი რა ვქნათ, მაპატიეთ ბოდიშით, ამ ფუტიჯს აუცილებლად ძალიან მალე ავტვირთავ და პრეზენტაციაზეც გაჩვენებთ, რომელიც იქნება ოქტომბრის დასაწყისში. კიდე რაც მინდა აღვნიშნო, ეს იყო სტაბილიზაცია. მოდით ახლა გადავიდეთ ისევ ფოტოზე და გაჩვენებთ მაგალითებს, თუ როგორ გამოვიყენე ეს ფოტოაპარატი უკვე რეალური გადაღების დროს. გადავიღე რამოდენიმე პორტრეტი სტუდიაში. მაგალითად, აი ეს პორტრეტი. ეს პორტრეტი გადავიღე ესეთ სპიშკებით, ელი ხრომის სპიშკებით. ახლა ვეგაჩვენებთ. და რაც მომეწონა, ერისგან განსხვავებით ძალიან მკვეთრია და ის დეტალიზაცია, რაც 45 პიქსელიან მატრიცას აქვს, ძალიან გამოყენებადია და ძალიან საჭიროა, იმიტომ რომ იმდენად ცოცხალი გამოსახულება მივიღე, იმდენად ცოცხალი იყო ეს გამოსახულება, რომ აი მართლა ალბათ კონკურენტ კომპანიას, რომელიც მაგალითად Sony-ს R სერიას, იმასაც ძალიან კარგი შედეგები ჰქონდა, ანუ ყოველთვის ჯობდა 5D სერიას 4-7 სერია, მაგრამ ეს ალბათ ზუსტად იგივე დონეზეა, თუ არა მეტი, არ ვიცი, ეს შესაძლებელია, იმდენად ცოცხალი არის თვითონ კანის ფაქტურა და იმდენად ცოცხალი არის ის ნაოჭები არის ამ შემთხვევაში და თვალები, რომ მე ყოველ შემთხვევაში medium ფორმატის გარდა ესეთი კარგი შედეგი ნაკლებად მინახავს. აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად იმუშავა კონტრასტმაც და მაგალითად შედოუები და ჰაილაითების მიმართულებითაც კარგად ამოვიდა და ინფორმაცია არათუ დაიკარგა, არამედ ზუსტად ისეთივე არის, როგორც სწორი და კარგი ექსპოზიციის შემთხვევაში შესაძლებელია ძალიან კარგად ამოვიდეს ის, რასაც Canon-ს ესე ვთქვათ აბრალებენ ფორუმებზე, რომ ცოტა უჭირს post-production-ში, ამ კამერას ეს ნამდვილად არ უჭირს, რომ რასაც გინდა ყველაფერს უკეთებ.
თან 45 პიქსელი გაძლევს იმის საშუალებას, რომ გამოიყენო მაქსიმალურად რესურსი. ეს რავებია ყოველგვარი დამუშავების გარეშე. აქვე გადავიღეთ რაღაცა ვცადეთ სტუდიაში, ჩემმა ფოტოგრაფმა გადაიღო რამოდენიმე საოჯახო პორტრეტი, სადაც ძალიან კარგად ჩანს ბავშვების ეს კანის სტრუქტურაც, რამდენად საყვარლები არიან. ანუ ეს თვალები ძალიან მკვეთრია, კანიც, თმაც იმდენად დეტალურად არის ამ შემთხვევაში წვერი, რომ ზოგჯერ გონია, რომ შეიძლება ზედმეტადაც კი არის მკვეთრი. ასევე რაღაც პროექტი მაქვს, რომელსაც ვიღებ, გადავიღე ეს მოხუცი ბაბუაც ერზე, R5-ზე, ოღონდ ამ შემთხვევაში გამოვიყენე მუდმივი შუქი, ის თუ იყო სპიშკებით, აქ უკვე მუდმივი შუქი გამოვიყენე და აქაც ზუსტად იგივე შედეგი არის, ეს კანის ფაქტურა და ეს ჭრდილები, ეს ტონები რაც გადადის და რასაც ხედავთ, არის ძალიან კარგად. ამ დამუშავების პროცესი რაც R5-ში Canon-მა ჩადო, არის ალბათ ის, რასაც ველოდებოდით და ელოდებოდნენ ფოტოგრაფები. მე ამ კამერით ვარ ძალიან კმაყოფილი. სუბიექტური აზრით ალბათ Canon-დან არასდროს არ გადავალ, ობიექტურათაც ალბათ ეგრე იქნება. რაც მინუსებიდან რაც აღვნიშნე, ეს არის აი viewfinder-ში ფოტოს მხრივ ეს გაჭედვები, მაგრამ ეს ზოგადად mirrorless-ის სისტემის პრობლემაა, მაგრამ ალბათ ახლო მომავალში ეს პრობლემაც იქნება მოგვარებადი. ყოველ შემთხვევაში სურვილი მაქვს. ასევე ძალიან კარგად იმუშავა R5-მაც ადაპტერთან ერთად. ძალიან კარგია და ცოტა უფრო სწრაფი არის ფოკუსირების წერტილის გადატანის სისტემა, რომელიც პირდაპირ აქვს Canon-ს touch screen-ზე მონიტორზე, როდესაც იხედებით, შეგიძლიათ ესე შემოუტრიალდები, შეგიძლიათ ეს წერტილი გადაიტანოთ, მარჯვენა თვალთვინის უყურება იმასთვის განსაკუთრებით მარტივია, გადაიტანოთ ძალიან მარტივად და ძალიან სწრაფად. მე მგონი ეს არის ის, რაზეც დღეს მინდოდა მეტნაკლებად საუბარი, მაგალითები სამწუხაროდ ვერ გაჩვენეთ ვიდეო ისე კარგად, როგორც გვინდოდა, მაგრამ ამას ავტვირთავ აუცილებლად და შეძლებთ უფრო დეტალურად ნახვას, ეს სტრიმის და როგორც ინტერნეტ მოწოდების ბრალი იყო, რომ გაიჭედა, ან არ ვიცი, სხვა რამე ტექნიკური მიზეზი იყო. ეხლა მე მგონი შეგვიძლია უკვე ფერენცით ჩავრთოთ და დაუსვათ მას რამოდენიმე კითხვა, თუ კი კითხვები გაქვთ, მოიწერეთ და მე მას ვკითხავ. შთაბეჭდილება ჩემი R5-ზე არის ის, რომ ეს კამერა ღირს, ის რაფასიც ადევს, ეს კამერა არის ჯერ პირველ რიგში ალბათ უფრო ფოტოგრაფებისთვის და შემდეგ ვიდეოგრაფებისთვის, თუმცა ვიდეოშიც არის ის, რასაც ვითხოვდით. აქამდე ყოველთვის ვითხოვდით, რომ გვინდოდა კოდეკი 422 10 ბიტი და ეს მივიღეთ, გვინდოდა სტაბილიზაცია ეს მივიღეთ, გვინდოდა ბარათების 2 სლოტი ეს მივიღეთ და ამის გარდა მივიღეთ კიდე ცოტა უფრო მეტი, ვიდრე ვითხოვდით და გვინდა კიდე უფრო მეტი და ეს მესმის, მეც ცოტა უფრო მეტი მინდა. მინდოდა, დამავიწყდა მე თქვა, რომ CFX Express ბარათებზე არის შესაძლებელი ჩაწერა მხოლოდ slow motion-ის ჩაწერა 4K და 4K HQ და 8K შესაძლებელია მხოლოდ CFX ბარათებზე, ხოლო 4K 25p და Full HD შესაძლებელია SD ბარათებზე. მე მგონი შეგვიძლია უკვე ჩავრთოთ ფერენცი. Hello Ferenc, once more. Thank you for your time that you are waiting. So my first question is what can you tell us about the last improvements of Canon firmware update 1.1.1 and what we should expect in the nearest future? Okay, so the firmware upgrade came very fast after the launch of the camera. So we started to ship the camera with firmware 1.0.0.
And immediately there was some feedback from the photographers and videographers that the heat management is not really reflecting the way they should like. So immediately this had been addressed, and actually the main thing in this firmware upgrade was to refine the heat control. Also, some other things had been done. For example, if you use the external monitor HDMI output, you can also switch on now the overheat control. Certain lenses, image stabilization had been a little bit refined. FTP transfer had been also improved. So there were a lot of small things, but I think the main thing was the way the camera calculates or measures or handles the internal temperature of the camera. And it's a very important. It took up, and many people were discussing about it, about overheating and issue on what. But you know, the basic thing is that this camera is a photo camera first. So it's a photo first camera, which means it is a sealed camera. This camera was designed to have the same weather protection as we have in EOS 5D Mark IV, which gives the photographer a very good protection against every weather conditions they go out. So I remember when we had the 5D Mark IV, Ulla Luhmann, one of our ambassadors, went into a volcano, and you know, acid rain, poisonous gases, and all these things, very aggressive gases came, and actually the camera survived, had no issue. But this contradicts with the fact that if you run the processor in a very, very intensive mode, then how to get rid of the heat, how to control the heat. And you have to control the heat, and you have to monitor the internal temperature of the camera. The camera has several sensors, heat sensors in the body, measuring different components, different areas of the body. You know, first thing is that if we create a camera, we would like photographers to use it for several years. So letting the camera overheat and reduce the lifetime of the camera is not really an option. Of course, some people could always hack some things and do some things which is not really meant to be done. But this is their own risk, because heat generation can reduce lifetime. So there's a very, very sensitive way to control and measure the internal temperature. The other thing is that you're holding the camera. So if the camera gets too hot, it can burn you, which is again, we have to avoid this situation. This is something called like low heat burning and all these things. So there are certain sensors measuring this. And since you cannot measure every single component, there were some certain algorithms calculating how the camera cools down in a normal procedure. And actually, this part was addressed mainly in the firmware upgrade. So now this cooling process or heat measuring process, it's very much refined in the camera. So the camera can track the way the heat generates or cools down much more precisely. So this means that if you use an external heating, I mean, it's quite common in filming industry, maybe Kar can also confirm this, that if you have a big production with big cameras, then between takes, they put a fan to cool down the devices, because usually heat is generated. So you can cool the devices, and the camera now will realize that there's a cooling process and measure the exact temperature and calculates the remaining recording time based on this one. So there were certain tests run with the camera, like recording a short clip. So because mainly the workflow is you take a short clip, you have a take,
arrange the new things and have another take and so on and so on. So it's quite unlikely that people will sit down and switch on the camera in 8K and do a talking head interview for a long period of time. So, and if you do these short breaks between the takes, this will allow camera to cool down. So, and the firmware upgrade addressed this one. So previously there was one guy testing this one, and he had something around 22 takes he could have without the before overheating. And with the new firmware upgrade, it went up to 96. So, and also Kaha said to me previously that he didn't really experience any overheating issue, and this is coming from the correct or precise heat management or measurement inside the camera. I don't know if it was okay or not, or I cannot hear you. So, and actually, Kaha asked me about what are the future plans. And actually, there have a lot of feedbacks besides this heat question coming back to us. What would people would like to have? And therefore, engineers started to come together and started working on adding, let's say, Canon log 3, because camera adds log. Canon log, the original log, but with log 3, it will have a wider dynamic range. Also, it will add a lower bitrate option for 8K raw recording, which again saves you some card space. Also, you will have a lower bitrate for IPB video recording modes, and also adding 120p to Full HD mode. Mm-hmm. And when it will be, when we will have the possibility to update our R5, do you know? No, I don't know. I don't have any. I don't have any. Let's say time schedule on when this upgrade will be available. The engineers are working on it. They are writing the software. I believe they are testing it, and when it's ready, everybody will be happy to upgrade it. Yeah, hope. Well, we always have to year. hope the best, and then we'll see what comes out. First, I have one more question about the AF system. What can you talk a little bit deeply, because I tested it, but you can now tell us more technical size of the AF system, how it's work, and what we should to know. Okay. The AF system in EOS R5 and EOS R6, actually we call it now version 2. So when we launched the EOS 1DX Mark III, then actually introducing the Digic X, this very powerful processor, brought artificial intelligence into the focusing system. So what it means? It means that the focusing routines are created based on deep learning technology, which meaning that a lot of pictures had been showed to the camera, to this focusing system, and this analyzation, subject recognition, is brought into the camera, which in case of 1DX Mark III brought human subject detection into the 1DX Mark III, which was also remarkable feedback we had from photographers, that actually the camera cannot really miss people. Even when people go behind each other, it won't lose track. And also what was important is that we added head detection. So for human subject, we have now the head detections, we have the face detections, and we have the eye detections. And why it is important? Just imagine you are, let's say, a sports photographer, and actually 1DX Mark III is mainly dedicated for action photographers. You are shooting motorsports.
in motorsports, people wear helmet. So it's quite difficult for a focusing system who can recognize faces to recognize a face under the helmet. But the deep learning technology in 1DX Mark III can recognize the heads. Or there are other sports like motorbikes, the other sports like hockey, skiing, where you have helmets, goggles, and everything on the athlete. And this head detection improved focusing system so much that actually people could really rely on the focusing system and said, okay, just let it run, and they can be confident that they will have sharp images. Now, what next? R5, R6 is adding animal detection on top of it. So from now on, not only human subjects, but also animal subjects, birds, dogs, cats, can be recognized also by these artificial intelligent or deep learning technology focusing systems. And with this one, wildlife shooters, nature photographers, landscape photographers really got a very, very useful tool on pinpointing the animal. There were some comments that the camera recognized the bird faster than actually the photographer did. I brought some examples from my friend from South Africa, giving you some examples how the focus detection really works. I have some examples here giving you a quick view on how it looks like. These are original files, so we can get the EXIF information onto the pictures, so you can see how the camera, what kind of lenses, what kind of body had been used. In this picture, you have the bird and the camera pinpointed the eye, even though the background was quite distracted. So you have gray branches, a lot of branches around the camera, but actually the camera could pinpoint the eyes of the bird. But not only on such cases, but only a very difficult situation. So in this situation, if you see the bird, and I have to really thank Roger, my friend, for giving me these pictures, you can hardly see the head of the bird. I mean, you as a human know that should be a bird behind the roof, but actually it's not obvious. But the camera recognized it and pinpointed the eye. So it was taken with the EF 600mm f4, and the body was EOS R6 with the 20 megapixel resolution. So it really brought up the subject. The other example where you have a little brown girl with a lot of branches around, and also the camera picked up the bird, locked on it. It doesn't pinpoint at the eye now because the bird was moving very fast, so it was changing between eye recognition and body recognition. But this again got the bird, even though the foreground and the background was quite complicated. The same thing with here. It's even dark. You have the ISO speed 12,800, which is quite fast, and still you have a very nice quality image. You know, you still see the details. Of course, you can see the noise reduction, but don't forget that 12,800 ISO, which is a lot, and it is with the lens RF 800 f11. And this is an interesting thing again, which was brought to us with the new focusing system. That the focusing system supports focusing until apertures f22. So previously, of course, we had, I remember when we started photography, f5.6 was something which we
could count on it. And then center point was increased to f8. It was fantastic. And now a little bit extension f8 and all these other things. But now R6 and R5 can give you focusing with subject detection, eye detection, up to f22. It won't cover the 100% viewfinder, but it will give you 40% horizontal and 60% vertical subject recognition. The other thing, the other little bird, it doesn't really look like a bird. Pinpoint under the eye, look at the dark feathers with the dark eye, and the camera could grab on it, recognize it. It's ISO 2000, RF800, f11 lens, handhold with stabilization. So it's a very nice, beautiful lens. And the same thing here, where you have again problematic branches in the foreground. The camera could look through it, recognize the birds, and actually pinpoint the eye. If you look on some other images, like let me find something which is nice and interesting. Okay, let's have the cheetah. Friends, yeah, this is this animal eye focus is very impressive. You know, it's covered. The half of the head is covered. The half of the head is covered, and still the camera could recognize that it's a cat, and could pinpoint the focus. And the other thing which I would like to show as an example, my favorite one, is tracking the cheetah. The cheetah was running 70 kilometers per hour, chasing a piece of meat pulled around. And the camera actually tracked the subject, pinpointed the eye, and you can see that it's sharp. You have the details, and the camera is tracking the subject all the way on the movement. So it's I think it's really gives you a very, very good and reliable tool for different things. I can say that in the video mode there is also very good IAF system. So and this tracking system works very well. You know, it is the same. Yeah, it is the same. Yeah. So since really you have the sensor, it's too fast. If you have the sensor, it's too fast. Yeah, it could be too fast. Yeah. And also in the video, the topic I think you were asking me about the image stabilization. Yeah, stabilization system. Yes. And I think that also here we did something very, very conventional way. So what we did was actually putting the in-body image camera, but designing the system in a way that optical image stabilization in the lens and the in-body image stabilization can work together, coordinated. So it's not like something that one of the axes is stabilized in the camera, one is the axis is stabilized in the lens, but they are coordinated. And the reason it's important, especially for videography, is that when you shoot, you handhold the camera, you have a lot of movements going on. You are walking, you are breathing, maybe your hands are shaking a little bit. So different frequency and amplitudes shakes there are. So having this type of coordinated stabilization, and if you want really, you can put the electronic stabilization on it, and then you have very good result. Yeah, I have tested and I've shown my tested. Yeah, now we can see you. Yeah, there was the photos.
Yeah, I was very impressed. I am very impressed with this image stabilization, how it's worked, because I tried it with the lens that does not has image stabilization optical, and just use the in-body image stabilization, and it works very good. And I also try with the 7200 millimeters lens with the optical image stabilization, and I try it handheld, just try this camera like this during 1 minute, and I don't have any shakes that I would have without the stabilization system. Yeah, it's very good. And as a filmmaker, I can say to Canon, big thank you. I think that, this is a good result on trying to set the things right at the very beginning. So when we decided on large lens mount, when we decided on short back focus, the wider communication between lens and body, immediately these things had been made possible. Because if you think about the EF system, you have less channel communication. It's not that fast. So that level of precision in stabilization, in focusing, would not be possible. But the EOS R is just the optimum system to utilize these type of technologies. And I don't know. I mean, what comes next? Who knows? Yes. But actually, the frame, the scene is set. The framework is set. The camera is capable for very fast communication, capable to have high quality optics, high quality lens design, and also a lens mount large enough to compensate for the camera shakes. So one interesting thing is the 2870 RF lens we have, because it doesn't have any stabilization in the lens. But actually, it's big. But the camera can give 8 stops stabilization to a lens which doesn't have internal stabilization. So just because having the large lens diameter, the lens mount diameter, the large image circle, it is very effective, and I think it was a good decision to go on this route. Yeah, but this lens is a little bit big for Air series. It's yes, like I mean, but I think that it's a little bit. Quality. If you if you want to have quality, you have to have something big, because there you have the resolution, there you have the surface smoothed and the contrast and everything. So just don't forget that if somebody looks in the universe in a big observatory, they don't use a small handheld binocular, but they use big lenses because they need the quality. So the same thing. If you need quality, if you need the resolution, if you need the contrast, then you need to have good glass in the system. Okay, thank you very much, Ferenc, that you join us, and very welcome. Interesting, yeah. And we are waiting for tomorrow, and new cameras will come, and we will see the technical specifications. So let's see what will happen the day after tomorrow. It's always interesting, these times. It's for video makers and filmmakers. So this camera is more for photography, and then to the video, I think it's also my opinion. And let's see what will be tomorrow. So if you have any questions, I don't know if you have any questions from the audience, just not to leave them. Here was the question about how works EF lenses with the R system, but we talked about it the last time, that there is that we have. It's 100% good. Yeah, 100%. It's even better than the original EF mount camera.
And it's coming from the fast communication. It's just simply getting the lenses are working better than on the EF. Okay, thank you very much. I think that we are on live more about 1 hour, and it's quite and this 1 hour ran too fast. But hope we will meet the next time. I'm gonna to introduce the cinema camera C300. I think in the middle of the October or somewhere near this, and I will be pleasure if you will join us again and now talk about C300 Mark III specification and what is good and what is this improvement that Canon put in this camera. Well, I'm more than happy to. I'm more than happy to do that. I mean, you know, Georgia is one of my little piece in my heart, which I love, which is nice. And since the first time I was there, I just love the country. I mean, it's beautiful. Unfortunately, this lockdown, it doesn't really give me an opportunity to be there in live, but only virtually. When this lockdown is gone, we are welcome to Georgia, and we will be your host here with our big heart, Georgian heart. Well, more than happy to be there. More than happy to be there. Okay, thank you very much. You're welcome, and yeah. See you next time. See you next time. The extended Georgians also are waiting for you in the middle of the October. Thank you very much. You're welcome. Აშასე რაღაცა სტრიმი ნელ-ნელა ბოლოსკენ მიდის. ეხლა კიდე ერთხელ ვცდით რომ გაჩვენოთ ის ვიდეოები, რამაც გაჭედა ტექნიკური შეფერხების გამო. შმაგი გაუშვებს ეხლა დავუშვათ პირველ ვიდეოს, სადაც slow motion-ები ვცადე და შმაგი აბა მოდი ვნახოთ, იქნებ ამჯერად მაინც გამოვიდეს. აი ეს slow motion-ი 4K არის, 100 კადრი არის. ავტოფოკუსით ძალიან კარგად მოყვება slow motion-ის კვალობაზე. ძალიან კაია, ეხლა ეს როგორც შემოგხედავს და ნათლად გამოჩნდება თუ რა კარგად დაძდევს თვალის ფოკუსი. მაგრამ რა თქმა უნდა, მეტი დრო რო იყოს შესაძლებელი ჩაწერისთვის, გაიქნება ესეც ლექსო, ჩემი მეგობარი, რომელიც სტუდიაში გადავიღეთ, ანუ ტესტები გავაკეთეთ, ესეც შესაბამისად 100 კადრია. ხარისხი 4K-ში არის ძალიან კარგი, ანუ მან ვერაფერს ვერ დაუწუნებთ, გარდა აი ამ overheating-ისა, რომელიც იმედია გაუმჯობესდება, როგორც კი ახალი firmware-ი გამოჩნდება, ან დრო მოიმატებს 4K-ს გადაღების შემთხვევაში, ან მაგალითად Full HD-ში მოგცემენ 100 კადრზე მეც და იქნებ 180 მოგცენ, როგორც მაგალითად აქვს C300 Mark III, ანუ ამაზეც თანახმოვართ. ეს არის ვიდეო, რომელიც გადავიღე ხელით. მართალია ფართეკუთხიანი ლინზა არის და მოძრაობა შედარებით უფრო მარტივია ვიდრე 50 მმ-იან ლინზაზე, მაგრამ მაინც ჩანს სტაბილიზაცია რა კარგად მუშაობს. ახლა თქვა სლაიდერი ვერ ვარ, მაგრამ არც თუ შორს ვარ მაგისგან. გამოსახულებით გულისხმობ და არა ჩემ თავს, რა თქმა უნდა. ეს ერთ-ერთი სამშენებლო კომპანიის მინი სარეკლამო რგოლია, სადაც გადავიღე 4K HQ და 25p და მინდა აღვნიშნო მე მონტაჟე, რომელმაც დაამონტაჟა ეს კლიპი არის ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ გაცილებით უფრო მსუბუქი ფაილი იყო, ვიდრე მაგალითად ეხლა ვიმყოფებით ზიურის პარკში და დღეს უნდა გავტესტოთ Canon R5-ის სტაბილიზაცია. ვნახოთ თუ როგორ მუშაობს ის როგორც რონინზე, ასევე რონინის გარეშე. R5-ზე დღეს გვიყენია Canon-ის EF 35-იანი ლინზა გადამყვანით. მინდა პირველი რაც მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან სწრაფად დაბალანსდა კამერა. გადმოვწიეთ ეკრანი და ეკრანთან ერთად სულ რაღაც დაახლოებით 2 წუთი მოვანდომეთ, ან ცოტა უფრო ნაკლებიც კამერის დაბალანსებას. პირველი რაც მინდა აღვნიშნო ასევე ის არის, რომ რაც შედარებით არ მოგვეწონა
როდესაც ეკრანი გადმოუწიეთ, ეს რონინიდან გამოსული Type-C კაბელი, რომელიც მართავს კამერას, ცოტა ხელს უშლის მონიტორის ბოლომდე გადმოწევაში. თუმცა ვნახავთ რეალურ პირობებში ეს რამდენად არის ხელის შემშლელი. მაშასე დავიწყოთ ახლა გადაღება, გავტესტოთ კამერა როგორც რონინზე, ასევე რონინის გარეშე და შევადაროთ ეს ორი სტაბილიზაციის სისტემა ერთმანეთს. აქ რონინზე დგას კამერა, სტაბილიზაცია, შიდა სტაბილიზაცია დიჯიტალი, რომელიც აძლიერებს გამორთულია. ლაშა გამოცდილი არის რონინით მუშაობის მე ნაკლები გამოცდილება მაქვს, ამიტომ ლაშამ სცადა და გააკეთა. ამ შემთხვევაში უკვე ჩართულია დიჯიტალ სტაბილიზაცია და ესე დეტალურად როცა შევადარე ერთმანეთს ორივე გამოსახულება როცა გავუშვით ეკრანზე გაცილებით უფრო რბილად დადის, როდესაც ჩართულია სტაბილიზაცია. თან ალბათ შეამჩნევდით, რომ შემოვედი თუ არა კადრში, ეგრევე თავის recognition-ი გააკეთა, ანუ ამოიცნო თავი და ავტოფოკუსი ავტომატურად გადმოვიდა. ეს კი არის იგივე კადრი, ოღონდ უკვე ხელში სტაბილიზაციისგან რონინის გარეშე არის. რონინის გარეშე მოძრაობთ, ანუ ლაშა მოძრაობს ამ შემთხვევაშიც. ესეთი სამი ტესტი გავაკეთეთ. აქ ამ შემთხვევაში უკვე იქ თუ საშუალო სიჩქარით დავდიოდით, აქ მირბის ლაშა რონინთან ერთად და აქაც ალბათ შეამჩნევთ, რომ რამდენად რბილად დასდევს 35 მმ-ზე სტაბილიზაცია. აი აქაც უკუსლის შემთხვევაში ძალიან ისეთი კარგი მოძრაობებია და ძალიან გამოყენებადი არის, ესე მგონია. ანუ Canon-მა ამ მიმართულებით მართლა ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგა. სულ ეს იყო, რაც მინდოდა მომეყოლა. კიდევ ბევრი მაქვს სათქმელი, მაგრამ ეს ფორმატი არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად და უფრო დეტალურად ჩავიდე კამერაში. თუმცა რა ვიცი, იმედია რაც მოვყევი გამოგადგებათ. თუ კი რამე კითხვა გექნებათ, ნებისმიერ დროს მომწერეთ და ერთად გავიაროთ საკითხები, იქნებ რამე ისეთი გავაკეთოთ ერთად, რაც არ გამიკეთებია, თუ რამის გატესტვა გინდათ დამირეკეთ, შევთანხმდეთ და გავტესტოთ ერთად, ესეც შესაძლებელი არის. ასევე გეტყვით იმას კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ოქტომბრის დასაწყისში იქნება touch and try პრეზენტაცია, სადაც უკვე თქვენ შეგეძლებათ პირადად ადგილზე გატესტოთ კამერა, ნახოთ თუ როგორი არის, მართლა ისეთია, რასაც ყვები თუ ვიტყუები, მაგრამ დამერწმუნეთ არაფერს არ ვიტყუები, ადგილზე გვეყოლება სავარაუდოდ, ესეთ ფორმატს ვფიქრობ, რომ იქნება მოდელი და როგორც მუდმივი შუქი, ასევე სპიშკა და ასევე იქნება რამე food photography ან table photography-დან გავაკეთოთ პატარა კუთხე და უკვე ადგილზე იქვე გავტესტოთ როგორც ვიდეო, ასევე ამ კამერის ფოტო შესაძლებლობები. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ამდენ ხანს დარჩით ჩვენთან ერთად, ჩემთან ერთად. გელოდებით პრეზენტაციაზე, პრეზენტაციის შესახებ დეტალებს ძალიან ცოტა ხანში, როგორც კი გავარკვევთ ყველაფერს უფრო კარგად, დავწერთ მოგახსენეთ და გელოდებით, აბა. დიდი მადლობა Canon-ს იმისთვის კიდევ ერთხელ, რომ შესაძლებლობა მოგცა პირველად ჩვენ ქართველებს გაგვეტესტა და გვენახა R5 როგორი არის სინამდვილეში. აბა დროებით, მადლობა. Canon, delighting you always.